დაიწყო. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ იოანე. დღეს მე ვიღებ Rivals-ის ვიდეოს და მე უბრალოდ ეხლა დავიწყებ და დალაიქეთ, გამოიწერეთ, რომ უმაგრესი ვიდეოები იყოს, 50 გამომწერზე ავიდეთ და კარგით. ეხლა დავიწყოთ თამაში. ამ შეიძლება ამას მოუგო, მაგრამ მე ჩესს ავირჩევ, უკვე ჩესი აირჩია და მეგობრებო, 50 გამომწერზე ამიყვანეთ და ის დაიდება ლაივი და მე სნაიპერი, იმიტომ მაქვს რომ შევაგროვე 75, არავინ არ დამხმარებია. აქ ერთ დანიელია, იუთუბერი, ვინც არის? ბარო ხალხო, ზვიადები. ხო, ზვიადების არხი გვაქვს. ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ. უკვე მოუგე ამ კაცს, ნუბია. ავტოშუტის გამო? ხო. ავტოშუტი? ავტოშუტის დახმარებით. ავტოშუტი? იმიტომ რომ ჩემმა მეგობარმა მითხრა ავტოშუტი მაგარიაო, მაგრამ დანიელი პროა ავტოშუტით და მე ამას კიდევ მოუგე, მაგრამ ავტოშუტი თუ დანით? ანუ დანით ერთხელ მეგობრებო დანით მოუგე ვიღაც ნუბს. მაღლა ცაში ავფრინდი და ბრატი წინით და უკან მივიპარე და რა დავტროლე? კაი, ახლა იოანე გაჩვენე მაგის ლაპარაკი და თამაშზე და და ისე ფოქუსზე. ეხლაც მოკალ 3-0-ია. ეხლა შეიძლება მომკლას, რადგან უკვე გამწვანდა რობუქსი მიანი ბრატია. კაი, ახლა თამაშზე ქენი ფოქუსი თორე. ჩემს მოგიგებს. ეხლა ხომ მომიგებს? რა ვიცი, შეიძლება არ მოგიგოს. არა, მართლა მომიგებს. ხო ვთქვი. ეხლა მეორე ჯერაც მომიგებს. მეორე ჯერაც მომიგებს ზუსტად ვიცი, მეგობრებო. რა სადაა ეს ნუბი? კიდე მომკლა. აა წაყვა დაიწყო, ხო დაერხა. ეხ ბიჭო, ეგი რა არის? ეს შევამოწმე. მეთქვი კიდე ხო არის კამერა ჩართული თუ ტყუილად ვთამაშობო და ყოფილა. ხო. თუ გინდათ დღეს კიდე დავდო ერთი ვიდეო. ხო, მე მინდა ავიდე 50 გამომწერამდე. არა, ჯერ დღეს მინდა 5 ლაიქამდე მაინც ავიდე, იმიტომ რომ დამწყები იუთუბერი ვარ. დანიელი ჩემზე კარგი იუთუბერია. ხო, 46 გამომწერი მყავს და ერთ ვიდეოზე 50 მაგრამ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დამიკომენტარეთ და ავიდეთ წლის ბოლომდე. წლის ბოლომდეც არა, მაგრამ 100 000 გამომწერზე. მიყვარხართ, კარგად. წამი ახლა მართლა რო ვიყოთ 100 000 გამომწერზე ვერ ახვალ. ჩემო ის ახლა რაღაცა 100 გამომწერზე წლის ბოლოს და ნახვამდის ნახვამდის ხალხო. კარგად.